sahibi olup destek icabası geçebilen bir oyuncu şu kulağında şey yapsanızsa çağırın şeylerle ölçüsü Guaxos Albatar Robertson ismi olmadı idak ide yukoramı denimi olmadı sadat şeyizle bu da itibs bu oyu boyabına ide kulebi de uprum cire sağlıba konuda rats bunu bir uya okusayımda imas romu mesame periyodu ikne bu da uprum et adı daza bulu tüm sa daza bulu bas da intriga salbat arts amet abze uçivit xolo da xolo çüdi kula sağlıba რაც ყველამ კარგად ვიცით ალბათ რომ კალდუჩი შეგვიძლია ვთქვათ რომ არაფერს არ ნიშნავს და ვნახოთ რა გამოვა აქედან. მაშასე დაიწყება რამდენიმე წამში თამაში დაიწყებს ქუთაისის კალადბურთელი ბოუი რომელიც საკმაოდ აქტიური იყო პირველ ნახევარში 6 ქულა მის ანგარიშზე თუმცა ამ 6 ქულასთან ერთად საკმაოდ ხარისხიანი და კარგი თამაში. ხაკაზე ბურთით ვამივადენოთ თვალი ქუთაისელთა პირველ შეტევას მესამე პერიოდში კორსანტია სამიანი არ მიიღო ფარმა ეს ბურთი შეგვიძლია ვთქვათ. თითქმის შაგდებული იყო ბურთი ამოვარდა ისააკი რობერტსონი სწრაფად გადადიან ტიტები. მეტოქის ნახევარზე კვლავ ისააკი შეჩერდნენ უკვე პოზიციურ შეტევაში გადავიდნენ. ნახოთ რა გამოვა აქედან. ეს დაკიდება ბაბილოძე და ორი ქულა მოუპოვა ბაბიმ თავის გუნდს 37-42. ბაბის სანგარიშზე უკვე 6 ქულა და თამაში საკმაოდ კარგად დაიწყო, თუმცა მეორე პერიოდში იყო მომენტი, როდესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცოტა აიჭრა, რის შემდეგაც დაისვენა და საკმაოდ კარგად დაბრუნდა მესამე პერიოდში. აქ რეი უმარტივეს ორქულიანს ვერ აგდებს. სამა შეაჩერა თამაში 9:05 პერიოდის დასრულებამდე. ქუთაისი ჯარიმდება შეტევაში პირველი გუნდური ჯარიმა ქუთაისისთვის ამ პერიოდში. ისააკი შეტევაში. მე აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი რეპორტაჟის სპონსორია კომპანია კროკოვერტი, რეპორტაჟს წარმოგიდგენთ კომპანია NGI Live. ბაბილოზე ვურთით. ისააკი სამიანი, ბრავო, ბწკინვალე სამი ქულა მოუპოვა თავის გუნდს ისააკმა 40-42. ძალიან კარგი სამქულიანი ჩააგდო ამერიკელმა ლეგიონერმა. რეი კორსანტია. დვალიშვილი კორსანტია ხაკაძე, ეს ის კალათბურთელები არიან, რომელსაც მიგვაჩვიეს უკვე, რომ არა მარტო ეროვნულ ჩემპიონატში, არამედ ნაკრებში საკმაოდ ხშირად ხედავთ მას და ამ ხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქუთაისი საკმაოდ გამოცდილი გუნდია. ეროვნული ნაკრების კალათბურთელებით დაკომპლექტებული. აქ ორი ქულა ტიტების სასარგებლოდ 42-44 საუბრობით, ხო? ჩვენ რომ 7 ქულა იყო სხვაობა, სულ რაღაც 2 წუთის წინ, რომელიც უკვე 2 ქულამდეა შემცირებული, რაც ბუნებრივია ნეიტრალური გულ შემადგენლისთვის და ჩვენთვის ძალიან კარგია. ისააკი. დვალიშვილი ფარქვეშ ძალიან კარგად თამაშობს. ხაკაძე ბურთით. ნახოთ რა გამოვა ამ შეტევიდან. ჯავიონი უდგას მას. ჯავიონმა მოხსნაზე კარგად ითამაშა რობერტსონის შეტევაზე. აქ მოდ კარგად თამაშობს და აქ ბოუი მაიღო მეორე გუნდური ჯარიმა თავისი გუნდისთვის. ტიტებს კი ჯერჯერობით შეგახსენებთ, რომ ამ პერიოდში ჯარიმა არ აუღიათ, 0-2-ზე ჯარიმები. 7:26 ველოდებით ჯავიონის შემოტანას ბურთის თამაში. ლომოური გუნდის კაპიტანი ავად გადაწყვიტა სროლა. შორი იყო საკმაოდ, ბურთი არ ჩავარდა ქუთაისის შეტევაში. ბოუი და ჯარიმა ეს სასროლია ბაბილოძე ჯარიმდება, მეორე პერსონალური იყო მისი და ქუთაისი კერძოდ კი გრძელიძე, არა, ბოუი უკაცრავად შეასრულებს ორ საჯარიმო სროლას. 42-44 ანგარიში. პირველი სუსტია 42-45. მეორე არ ჩავარდა ლომოური მოხსნაზე და იწყებს თავისი გუნდის შეტევას. რობერტსონი. ისააკი ბურთით.
ლომოური რობერტსონისკენ იყო ალბათ ყველაზე სწორი აქ ბურთის გადატანა, რომელიც თავისუფალი იყო, მაგრამ ჯარიმა არც ეს არის ცუდი, მესამე ჯარიმა ქუთაისს. ნელა უკვე ქუთაისი ფრთხილად უნდა იყოს, რადგან ჯერ მხოლოდ და მხოლოდ 3 წუთია გასული და უკვე 3 ჯარიმა აქვს. მათ ისააკი ჯავიონი და აქ მაუდ ეფექტურად ჩატენა ჯავიონმა აქ ბეტოქის კალათში ბურთი, იმის მიუხედავად რომ ორი კალათბურთელი ედგა მას აქეთ იქედან არ შეიმჩნია ეს ყველაფერი. 44-45 მხოლოდ და მხოლოდ ქულა იყო სხვაობა ამ წამამდე. ბოვი ორი ქულა მოუტანა ქუთაის და 44-47 ლომაური ბურთით ისააკი გზელიძე ეთამაშება მას. ლომაური რობერტსონი დოალიშვილი თამაშობს შესანიშნავად ამ ეპიზოდში. აქ ჯარიმა არ არის და გზელიძე საკმაოდ მარტივი ორი ქულა 44-49 იმის მიუხედავად რომ ეს ორი ქულა გუნდს გზელიძემ მოუტანა, ჩემი აზრით თავიდან ბოლომდე დოალიშვილის დამსახურებაა ყველაფერი, რომელმაც დაცვაში ბწყინვალედ ითამაშა აქ რობერტსონი ბურთით. 5 ქულამდე გაიზარდა კვლავ უპირატესობა, ანუ დოალიშვილი ფანტასტიკურია, დოალიშვილი ბრავო. კორსატიაზე დაჯარებდნენ აქ ფარქვეშ, ბაბილოძე იყო ეს ვინც დაარღვია თამაში წესი, მისი მესამე პერსონალური ტიტების მეორე გუნდური ველოდებით ორ საჯარიმო სროლას. მანამდე კიდევ ბესიკლეშავა იღებს ტაიმაუტს აქ. ზელიძის მარტივ ქულიას ადევნებთ თვალს, სადაც როგორც უკვე აღვნიშნე დოალიშვილის წვლილი იყო საკმაოდ დიდი, რომელმაც დაცვაში ითამაშა ბრწყინვალედ. ეს კიდევ ჯავიონის შესანიშნავი ჩატენა, სადაც არ შეიმჩნია მეტოქეები და საკმაოდ ეფექტურად ჩატენა. მე აქვე შეგახსენებთ, რომ ტიტების გენერალური სპონსორი არის კომპანია კროკობეთი, მედია პარტნიორი კი კროკოჯი. მე შეგახსენებთ, რომ ეს გუნდები ერთმანეთს დუდუ დადიანის თასის ფინალში შეხვდნენ, სადაც ტიტებმა მოახერხა გამარჯვება 85-75 ასეთი ანგარიშით დაამარცხა ტიტებმა ქუთაისი და დაეუფლა კიდევაც დუდუ დადიანის თასს. და აქვე გავმეორდები, რომ ქუთაისი თავის მხრივ არის თასის მოქმედი გამარჯვებული. კორსანტიას პირველი სროლა იყო არაზუსტი, 44-59 არის ანგარიში. მეორე სუსტია 44-50, ალბათ ცოტა თუ ივარაუდებდა რომ აქ კორსანტია ორიდან ორივეს გააფუჭებდა, რაც ბუნებრივია არც მოხდა. ჯავიონი კვლავ ეფექტურად ცდილობდა აქ ბურთის კალათში მოთავსებას, მაგრამ არ გამოვიდა. ბურთი რჩებათ ტიტებს 16:05-40 პერიოდის დამთავრებამდე. ჯავიონი ბაბილოძე რობერტსონის სამიანი არ ჩავიდა, მაგრამ ქუთაისი ჯარიმდება აქ და რობერტსონი შემოგთავაზებს სამ საჯარიმო სროლას. ქუთაისის უკვე მეოთხე გუნდური ჯარიმა იყო ეს. პირველი ზუსტია 45-50. ეს
მეორე საჯარიმოც ასევე სუსტი იყო 46-40. ნახოთ გამოიყენებს თუ არა რობერტსონი 3-დან 3 საჯარიმო სროლას. ბრავო, წინვალე, კონცენტრაცია და მობილიზება 3-დან 3 47-50. 3 ქულა მხოლოდ და მხოლოდ სხვაობა. ხუთაისის შეტევაში. რობერტსონის მეცხრე ქულა იყო დღევანდელ შეხვედრაში. გრძელიძე 3-იანი არ ვარდება ლომოური მოხსნაზე წინვალეა. ისააკი 3-იანი შეიძლებოდა გათანაბრება, მაგრამ არ გამოვიდა. ჯავიონი თამაშობს კარგად. 49-50. ხოლო ქულა სხვაობა. ხედავთ ისევ როგორ უცებ შეიცვალა ყველაფერი დღევანდელ შეხვედრაში. სულ რამოდენიმე წამის წინაც კი შეგვიძლია თქვა სხვაობა იყო 5 ქულა. ახლა არის 1 ქულა. ტიტები ჯარიმდება აქ დაცვაში. მესამე გუნდური ჯარიმა იქნება, არ არის სასროლი. ისააკი დაჯარიმდა, რომლისთვისაც მხოლოდ და მხოლოდ პირველი პერსონალური ჯარიმა იყო. მას ასევე შეგეტყვით, რომ 18 ქულა აქვს დღევანდელ შეხვედრაში, რაც ორივე გუნდის მხრიდან არის საუკეთესო შედეგი. ისააკი კლავბურთით. ლომოური. რობერტსონი. ლეგიონერები ათამაშებენ და ამზადებენ ტიტების შეტევას. ახოთ ისააკი რას გადაწყვეტს, იქეთ ბაბილონზე ითხოვდა ბურთს და ალბათ კარგიც იქნებოდა, რომ მიიღო მას ეს ბურთი. აქ გადარჩა ტიტები ენდვანს, არ ჩავარდა ბურთი, დაჯარიდნენ დაცვაში და იქნება ორი სროლა. რობერტსონის მეორე პერსონალური იყო. პირველი არაზუსტია. ნახოთ რეი გამოიყენებს თუ არა მეორე საჯარიმო სროლას. კი ბატონო, მეორე ზუსტია, 2 ქულა სხვაობა 49-51, 4-19 პერიოდის დამთავრებამდე. გეტყვით, რომ ორივე გუნდი არის ლიმიტში, 4-4 გუნდური ჯარიმა აქვს და ყველა შემდეგი დარღვევა დაისჯება სროლით. ისააკი ბურთით, ლომოური 3-იანი არ ვარდება და კარგად თამაშობენ დაცვაში ქუთაისლები. რობერტსონი ჯარიმდება, საკმაოდ გაუაზრებელი ჯარიმა იყო აქ რობერტსონმა. ორი სროლა, რომელსაც ქუთაისლები შეასრულებენ, აი რაზეც საუბრობდით სულ რამდენიმე წამის წინ. ქსოსელია გამოვა ქუთაისელთა შემადგენლობაში, კორსანტია დაისვენებს და პარკერს ველოდებით. ნახოთ ვის მაგივრად გამოვა. სწორედ რობერტსონმა გადაინაცვლა საათადარიგო და სკამზე. სუსტია პირველი საჯარიმო სროლა, რომელიც ბოუიმ შემოგთავაზა. ნახოთ მეორე როგორი იქნება. მეორე არ არის სუსტი, დვალიშვილი თამაშობს პარკეს შესანიშნავად. ბრავო კაკის, და შეუნარჩუნა ბურთი თავის გუნდს. 3-იანი და 49-55 6 ქულამდე გაიზარდა ქუთაისელთა უპირატესობა, რაც შეგვიძლია ვთქვა, რომ სრულიად დამსახურებულია. საკმაოდ ცუდად ითამაშეს ბოლო ეპიზოდებში ქუთაისელთა ტიტებმა დაცვაში, რაც მიიღეს ის, რომ 6 ქულით ჩამორჩებიან მეტოქეს. ლომოური ჭირდება ტიტებს ქულები. კარგი იქნებოდა მათთვის აქ ლომოური 3-იანი ჩაგდებულიყო და აი მორიგი გაუაზრებელი ქმედება ტიტების მხრიდან. საკმაოდ უაზრო ჯარიმა კიდევ ერთი, რომელიც რა თქმა უნდა ისჯება ორი სროლით. ისააკი დაჯარიმდა ამ ეპიზოდში. გრძელიძე საჯარიმო ხაზთან პირველი არაზუსტია, 6 ქულა სხვაობა. მეორე ზუსტია, 49-56 7 ქულა სხვაობა. ნახოთ რას იზამს ტიტები და მოეგებიან თუ არა დროზე გონს, იმიტომ რომ აშკარად არეულობაა მათ შემადგენლობაში. აქ კაპიტანი ლომოული გადაჭდა საათადარიგო და სკამზე დროებით. ჯანელიძე გამოვიდა და აქვე ხედავთ, რომ კორსანტიასთვის
განკუთვნილი დასვენების დრო ამოიწურა, შეგვიძლია თქვა, კორსა დაბრუნდა და სულ რამდენიმე წამში პარკეტზე, მანამდე კი ის საათი შეტევაში. სამი ნოლ ექვსი პერიოდის დამთავრებამდე ტიტები იქნება შეტევაში, როდესაც განახლდება თამაში. მანამდე კი, როგორც დავაანონსეთ, კორსანტია გამოვიდა, რეი დაისვენებს. ოთხი წამი ტიტებს შეტევის დასასრულებლად, ნახოთ რას მოიფიქრებენ. სამწუხაროდ ვერაფერიც ვერ მოიფიქრეს და ქუთაისის შეტევაში ბოვი წინვალე იყო, სწრაფი კონჩეტევა დამსახურებული ორი ქულა 49-58 იზრდება ქუთაისის ოპერატესობა. მათთვის და ზოგადად თამაში საკმაოდ მნიშვნელოვან მომენტში მესამე პერიოდის მოგება, როგორც წესი, გარდამტეხი მნიშვნელობის არის ხოლმე თამაში. წყალობ წინვალე თამაშობენ ქუთაისლები დაცვაში, ნახოთ იქნება თუ არა მორიგი ქულები. დვალიშვილი, კორსანტია, აქ კარგად თამაშობენ ტიტები დაცვაში. ჯანელიძია საკმაოდ რთულ სიტუაციაში, გამოძრა ბაბილოზე ბურთით. ბაბი თითქოს აპირებდა ეს როლა, მაგრამ გადაწყვიტა, რომ პასი მიეცა და გამოვიდა წინვალე შეტევა. ორი ქულა ჯავიონ ოგუნიემის ანგარიშზე 51-58. ორი წუთი და 6 წამი პერიოდის დამთავრებამდე ქუთაისის შეტევაში კორსანტია ბურთით. სოსელია აკმაოდ ცუდი ნასროლი მოუმზადებელი, შეგვიძლია პირდაპირ თქვა. ტიტები დარჩება ბურთით. შვიდი ქულა სხვაობა ველოდებით ჯანელიძე, როგორც განაახლებს შეხვედრას. წუთი 58, წავედით ტიტების მორიგი შეტევა პარკერი ბურთით. ჰაკაზე ეთამაშება მას საკმაოდ კარგად, აქტიურად ბაბილოძე. ახეთ რა კარგად თამაშობს ბაბი აქ. ჯავიონი ორი ქულა 53-58. ბაბი ძალიან კარგად ითამაშა, აი სწორედ ესეთი ბაბი იყავს მონატრებული ქართულ გულშემატკივარს. ჰაკაძე ბურთით, კორსანტია, ჯანელიძე ჯარიმდება. ორი სროლა, რომელსაც საქართველოს ეროვნული ნაკრებისა და ქუთაისის კალათბურთელი კორსანტია შემოგთავაზებს. გვახსოვს ალბათ ქუთაისამდე კორსანტია თუ როგორ კარგად თამაშობდა თესეუს შემადგენლობაში, მერე მცირე ხნით იყო საზღვარგარეთ საფრანგეთის ჩემპიონატში წასული და დაბრუნდა საქართველოში, როგორც ხედავთ ქუთაისის შემადგენლობაში. აი იგი ახლა პირველი იყო არაზუსტი, ნახოთ მეორე როგორი იქნება. მეორე ზუსტია, როგორც ვთქვით, კორსა 2-2 ძალიან იშვიათად აცილებს. არკერი შეტევაში 53-59. ფაკაძე ჯარიმდება, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ტიტები შეასრულებს ორ საჯარიმო სროლას. პარკერი დადგება საჯარიმო ხასთან. ფაკაძესთვის კი გეტყვით, რომ ეს იყო მესამე პერსონალური შენიშვნა, რომელსაც დღევანდელ შეხვედრაში აქვს უკვე 10 ქულა მოგროვებული. პირველი ზუსტია 54-59. პარკერისთვის ეს მხოლოდ და მხოლოდ მეორე ქულა იყო და მესამეც მიამატა მან თავის მონაგარს. 55-59 ბირკაია გამოვიდა, ჯანელიძე დაისვენებს. ბირკაია, რომელსაც შეგვიძლია თქვა, რომ მეორედ დაბრუნდა ტიტების შემადგენლობაში, მგზავრებში იყო იგი მანამდე. მგზავრებამდე კი ასევე ტიტების შემადგენლობაში თამაშობდა გუჯა. ძელიძე, დვალიშვილი და ჯარიმა. ნახოთ ითვლება თუ არა. კი ბატონო, ჩაითვალა დვალიშვილის ეს ორი ქულა 55-61 და ველოდებით გაგესხრიდა საჯარიმო სროლას. ამასობაში წუთი პერიოდის დამთავრებამდე საკმაოდ მალე გაირბინა, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ამ პერიოდმა, რომელიც საკმაოდ საინტერესო და სანახაობრივია. ტიტები ბურთით. ისააკი კარგად მიიწევს წინ, არ გარისკა თვითონ დასრულება, ბაბილოძეს გადააწოდა და
სწორიც აღმოჩნდა 57-61, 4 ქულა სხვაობა. ძალიან კარგია, ძალიან კარგია, რომ ინტრიგა შენარჩუნებულია მეოთხე პერიოდამდე. 36 წამით ადრე შეტევაში იქნება ქუთაისი. 13 წამი ექნებათ მათ შეტევის დასასრულებლად, აქ ცვლილება ქუთაისელთა შემადგენლობაში, დვალიშვილი დაისვენებს, მის მაგილად კიდევ რეი შემოვიდა პარკეტზე. ხაკაზე ბურთი, თუ ნახოთ რას მოიფიქრებს, კორსანტიას გადააწოდა გრძელიძე სამიანი, არ ჩავარდა ჯავიონი მოხსნაზე, კარგია. პარკერი ბურთით ბაბილოძე თავად წავიდა და ჯარიმა აქ სოსელია ჯარიმდება, ორი სროლა, რომელსაც ბაბილოძე შემოგთავაზებს და 23 წამით ადრე მესამე პერიოდის დამთავრებამდე შესაძლებელია, რომ ორ ქულამდე შემცირდეს სხვაობა დღევანდელ შეხვედრაში. ამისათვის საჭიროა, რომ ბაბი ორივე სროლა გამოიყენოს. პირველი ზუსტია, ჩავარდა კი ბატონო, 58-61. მეორეც ჩავარდა, 59-61. 23 წამით ადრე ორი ქულა სხვაობა, ჯანელიძე დაბრუნდა მოედაზე ბირკაიას მაგივრად და დვალიშვილის ბრუნდება სოსელია დაისვენებს. წავედით ხაკაძე ბურთით. ალბათ ქუთაისის ბოლო შეტევა ამ პერიოდში. 10 წამი. რეი, ნახოთ, დატრიალდა. დატრიალდა და აქ. აქ რა, ველოდებით საჯების გადაწყვეტილებას. ჯარიმდება ქუთაისი და ტიტები შეასრულებს ორ საჯარიმო სროლას. შეიძლება მივიღოთ, რომ მესამე პერიოდის შემდგომ მქონდეს თანაბარი ანგარიში. ნახოთ, გამოიყენებს თუ არა ჯავიონი ორივე საჯარიმო სროლას. წამი და 8 მეათედი ამ პერიოდის დამთავრებამდე. პირველი არაზუსტია, თანაბარი ანგარიში ვერ გვექნება პერიოდის ბოლოს. ნახოთ, შემცირდება თუ არა სხვაობა 1 ქულამდე. კი ბატონო, 60-61 წამი გადააგდო აქ დვალიშვილმა ბურთი. არაზუსტად 60-61 მესამე პერიოდის ბოლოს. ველოდებით მეოთხე ძალიან საინტერესო პერიოდს, რომელიც სულ რაღაც წუთსა და 45 წამში დაიწყება.
ბრუნდებით, მეგობრებო, 60-61. საკმაოდ საინტერესო და დაძაბული მეოთხე პერიოდის მოლოდინში. Მე აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი რეპორტაჟის მასორია კომპანია კროკობეთი. რეპორტაჟ კიდევ წარმოგიდგენთ კომპანია MGI Live. ტიტების გენერალური სპონსორი არის კომპანია კროკობეთი, მედია პარტნიორი კიდევ კროკოჯი. დაბრუნდნენ გუნდები პარკეზე, ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ დაიწყოს მეოთხე პერიოდი. ნახოთ, რას მოუტანს გუნდებს მეოთხე პერიოდი, რომელიც ნახოთ, შეიძლება სულაც არ გამოვიდეს ბოლო დღევანდელ შეხვედრაში, ისე ვითარდება მატჩის მოვლენები. მანამდე კიდევ ჯანელიძე შემოიტანს ბურთს თამაში. Და დავიწყებთ ძალიან საინტერესო მეოთხე პერიოდს. მაშასე პარკერი ბურთით. ჯავიონი. ბავილოძე, ჯანელიძე. ათამაშებენ თბილისელები ბურთს. ჯერ დრო არის, 10 წამამდე აქვს შეტევის დასამთავრებლად. თავარია დალაგდნენ, ხა რაღაც ქაოტურად უტევენ და ნახოთ რა გამოვა პარკერი. Ну უკვე უნდა იფიქრონ დასრულებაზე. Არა ესე ბუნებრივია, როგორც აღნიშნეთ. Საკმაოდ ქაოტურად უტევდა ტიტები და ჩანდა პრინციპში ეს ყველაფერი, რომ ესე დამთავრდებოდა. ხაკაზე ბურთით. რეი. ხაკაზე. ორსანტია და ჯარიმდება აქ ჯავიონი, თუ სწორად დავინახე. არა, ჯანელიძე იყო ეს, რომლისთვისაც არის მესამე პერსონალური, აქვე ველოდებით კორსანტიას ორ საჯარიმო სროლას. პირველი არაზუსტია დღეს კორსა, დაახლოებით 50%-იანი სიზუსტით ისრის საჯარიმო სროლებს. ნახოთ მეორე თუ ჩააგდებს და თუ გამართლდება ჩემი ეს სიტყვები. კი ბატონო, ამ შემთხვევაშიც 2-1. ნუ ებუნებრივი არ ვიზახი, რომ ყველა მსგავსი იყო, მაგრამ ბოლო რამდენიმე საჯარიმო კორსა მსგავსი სიზუსტით ჩააგდო. აქ პარკერი ბურთით. ისააკი. ბაბი ითხოვს და ჯანელიძე იქეთ ბურთს. ისაკმა თავად დაასრულა აქ შეტევა, თავიდან გაუჭირდა, მაგრამ 62-62. ხაკაძე. ბოვი შეტევაში. ჯარიმა შეტევაში, აქ ბურთი ტიტებს 62-62. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერი ამ ეპიზოდისთვის, მომენტისთვის არის თანაბარი, როგორც ანგარიში, ასევე ჯარიმების რაოდენობაც. წავედით 8-35-62-62 პარკერი ბურთით. ისააკი. ჯავიონი. ორი ქულა 64-62. წინვალე მატჩის მომსწრენი ვართ, მეგობრებო. ბოუი, ნახოთ. აქ უყურადღებობა აშკარად დაცვაში ტიტების მხრიდან ქუთაისმა. სწრაფად ეს ყველაფერი ვერ გამოიყენა, მაგრამ საბოლოოდ მივიღეთ, რომ ჯანელიძე ჯარიმდება და თუ სწორად მახსოვს, ეს არის მეოთხე ჯანელიძესთვის. კი ბატონო, მეოთხე პერსონალური, რაც ავტომატურად იწვევს იმას, რომ ჯანელიძე დაისვენებს გარკვეული პერიოდით. გუჯა ბირკაია ჩაერთო თამაში. 2-1-ზე ჯარიმები, ტიტები ამ კომპონენტში ლიდერობს, თუ შეგვიძლია ვთქვათ ლიდერობა ამ სიტუაციაზე. რა შეგვიძლია ვთქვათ, ეს ყველაფერი თამამად ანგარიშზე 64-62. მათ ასარგებლოთ წინვალი აქ შეტევაში რეი 64-64. მე-15 ქულა იყო ეს რეისთვის. აქ ჯარიმა, ქუთაისლები ჯარიმდებიან, ორი საჯარიმო სროლა იქნება. ბოუისთვისაც მეოთხე პერსონალური იყო, 12 ქულა აქ მას და ფრთხილად უნდა იყოს, რადგან საკმაოდ დიდი ძალაა გუნდისთვის. ამასობაში ისააკი საჯარიმო ხაზზე.
პირველი ზუსტია 65-64 ანგარიში. ახოთ გამოიყენებს თუ არა ამერიკელი ლეგიონერი მეორე საჯარიმოს როლასაც. კი ბატონო, 66-64 ანგარიში ქუთაისის შეტევაში. ხაკაძე ბურთით. კორსანტია დატრიალდა კარგად კიდევ ერთი ბრუნი კორსასხრიდან და 66-66. საკმაოდ რთულია. უნდა ვთქვათ აქვე კორსანტიას შეჩერება ფარქვეში. ჯავიონი ბურთით. ბაბი, ბირკაია, რობერტსონი. არაზუსტი გადაცემა. აჩუქეს აქ ჩააბარეს ტიტების კალათბურთელებმა ბურთი ქუთაისლებს და ნახოთ ქუთაის აქ შანსი ამ შემთხვევაში წარმატებული შეტევის შემდეგ გავიდეს წინ ანგარიში. ამისათვის საჭიროა ფაკაძემ და მისმა ფანაგუნდელებმა კარგად წარმართონ ეს შეტევა. რაც ვერ მოახერხეს ისააკი შეტევაში, ბაბი ბირკაიას გადააწოდა და ორი ქულად 68-66. ბოუი თავად გადაწყვიტა სოლად, ამას თითქოს ტიტების გალბურთელების არელოდნენ, მომზადებელი იყო, ამაც ლოგიკურია რომ შედეგი ვერ გამოიღო ტიტების შეტევაში. ჩავარდა 70-66 და მომენტალურად კოტე ტოღუში იღებს წუთ შესვენებას აქ, სანამ ტიტები გავიდოდა დიდი ანგარიში. წინ ეცდება კოტე ტოღუში გონს მოიყვანოს თავისი გუნდი 70-66 6:34 პერიოდის დასრულებამდე. აქ ხედავთ ბესი კლეჟავა თავის ახალგაზრდა სამწვრთნელო სტაბთან ერთად როგორ აქტიურად და ენერგიულად უხსნის თავის შეგირდებს თუ რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა გააკეთონ ხევანდელ შეხვედრაში გამარჯვებისთვის. მართლაც საკმაოდ ახალგაზრდული სამწვრთნელო სტაბით არის დაკომპლექტებული ტიტები, ლაშა გამყრელიძე და ლევან ჯაფარიძე არიან ბესი კლეჟავას ასისტენტები და ალბათ საკმაოდ დიდი წარმატება იქნება მათთვის დღევანდელ შეხვედრაში გამარჯვება, რა თქმასაც თუ მოახერხებენ, რა თქმა უნდა ჯერ 6:30-ია დარჩენილი თამაშის დამთავრებამდე და მხოლოდ 4 ქულაა სხვაობა, რაც კარგად ვიცით რომ არაფერი არ არის, მით უმეტეს როდესაც აქ ორ საჯარიმოს როლას შეასრულებს კორსანტია თუ სწორად დავინახე. მესამე გუნდური იყო ტიტებისთვის და უკვე ნელ-ნელა მოუწევს ტიტებს ფიქრი იმაზე, რომ როგორ შეაჩერონ ქუთაისლები ჯარიმების გარეშე. არა, არა კორსანტია, კორსანტია არ დგას საჯარიმო ხაზზე. ეს არის რეი, ამერიკელი ლეგიონერი. პირველი ზუსტია 70-67 ანგარიში, მეორეც ასევე ზუსტი იყო 70-68 ანგარიში. ტიტები აქ ასაკეთებს ისააკი, როგორი ბავშვური შეცდომა, მაგრამ გადარჩნენ. არეულობა, რომელიც მოყვა იმ ეცტომას რობერტსონის აბოლოოდ შეტევაში. ბურთი ტიტებს 6 წუთით ადრე პერიოდის დამთავრებამდე. შემოიტანეს ბურთი თამაში და ჯავიონის კარგი ორი ქულა 72-68. ხაკაძე ბურთით. რეი, რომელსაც 17 ქულა აქვს დღევანდელ შეხვედრაში, ეს არის იმერული გუნდში ყველაზე მეტი ქულა.
აქ ბირკაია საგმაოდ ეს 7 და წნარი ორი ქულა 74-78. 6 ქულა სხვაობა 5 წუთით და 25 წამით ადრე მატჩის დამთავრებამდე. ძალიან მაგარი ბოლოწუთები გოლის მეგობრებო დღევანდელ შეხვედრაში კორსანტია. არ واردება, ბაბი თამაშობს მოხსნაზე ძალიან კარგად. კორსა წინვალია აქ დაცვაში. წინვალეთ თამაშობს რეი, ნახოთ გაზდის თუ არა თავის მონაგარს. ასეც არის შესანიშნავი იყო. 74-70 რეის კიდევ 19 ქულა, უკვე ეს ქულა, ეს ორი ქულა ალბათ რამეთ ახმებით რომ კორსანტია რეის ანგარიშზია, კორსამ დაცვაში ითამაშა წინვალად, რეიმ კიდე დააგვირგვინა კარგად ეს ეპიზოდი. ისააკი აქ რობერტსონი ბურთით. ბაბილოცე. ბაბი სამიანი, რომელიც ზუსტია ეს ბაზერბიტერი ეგრეთ წოდებული სირენასთან ერთად ჩაგდებული სამიანი. რომელიც სალამაზებს გავსი ეპიზოდები, რა თქმა უნდა, კალათ ბურთ 77-70 კორსანტია ბურთით რეი ხაკაძე. 4 წუთი 8 წამი. პერიოდის დამთავრებამდე მოდი ესე ვთქვათ და არა მატჩის არ ვიჩქაროთ. ბაბილოძე. რომ საკმაოდ დაძაბული და ცვალებადი შეხვედრაა, სადაც ყველაფერი შეიძლება მოხდეს. რობერტსონი. ორი ქულა 79-70. ხომ არ არის დრო კოტეტუღუშმა აიღოს მეორე ტაიმაუტი. მე რა თქმა უნდა მის კომპეტენციაში არ ვერევი და არ ვასწავლი არაფერს, უბრალოდ არის საშიშროება რომ ქუთაის გაიქცეს მატჩის ადავეები ხელიდან. 9 ქულაა უკვე სხვაობა. ხაკაძე, სამიანი, კიბატონო 79-73 უკაცრავად. 6 ქულა სხვაობა. ბაბილოძე ბურთით. რობერტსონი. კორსანტია. ხაკაძე. 3 წუთი შეხვედრის ძირითადი მეოთხე პერიოდის დასრულებამდე. ლეჟავ ამშვიდებს თავის შეგირდებს და მოუწოდებს კონცენტრაციისკენ. რობერტსონი, ისააკი. ლომოური დაბრუნდება გუნდის კაპიტანი სულმალე პარკეტზე. ნახოთ, სავარაუდოდ ვირკაია დაისვენებს. ნახოთ. ორი ქულა ვირკაიას. 81-73. რეი ბურთით. კორსანტია. კარგად თამაშობს ტიტები დაცვაში ისააკი. 81-73 შესანიშნავი ბოლოწუთები გოლოდება მეგობრებო. ვირკაია ბურთით. ბაბი სამიანი იყო, არ ჩავარდა ჯავიონი, კლავ ვირკაია დაცვაში კარგად თამაშობენ ქუთაისლები და ბურთი რჩება ტიტებს. 2 წუთი და 9 წამი. ტიტები ბურთით. წუთი 53. ქუთაისლები კარგად თამაშობენ ამ შემთხვევაში. და ჯარიმა აქ, ჯარიმა. წუთი 53. ეს არის მეოთხე გუნდური ტიტების.
Korsanti ya. Hakaze Vurcit. Samiani. Arazustia, ეს სამიანი და უკვე ტიტები ახლოს არის საკმაოდ გამარჯვებასთან დღევანდელ შეხვედრაში მთავარია სწორად წარმართონ შეხვედრა ორი ქულა მორიგი 83-73 აქ ქუთაისი იღებს ტაიმაუტს წუთი 23 წამით ადრე მატჩის დამთავრებამდე ტიტები არის 10 ქულით წინ მე შეგახსენებთ მეგობრებო რომ ჩვენი დღევანდელი რეპორტაჟის სპონსორია კომპანია კროკობეთი რეპორტაჟს წარმოგიდგეთ კომპანია MGI Live სულ რამდენიმე წამში უკვე დაბრუნდებიან გუნდები პარკეტზე 83-73 ტიტების ხრიდან მე გეტყვით რომ 24 ქულა ყველაზე მეტი ისაკს აქ ჩაგდებული მეორე ყველაზე შედეგიანი კალათბურთელი 21 ქულით ჯავიონი გახლავთ რაც შეეხება ქუთაისში რეისა აქ 19 ქულა ჩაგდებული რაც გუნდში ყველაზე მეტია და კორსანტია 14 ქულით არის მეორე ყველაზე შედეგიანი კალათბურთელი იმერული კლუბის შემადგენლობაში. რობერტსონი დაისვენებს, პარკერი გამოვიდა მის მაგივრად. წუთი 23 ფხაკაძე ბურთით ბოუი მაშასე. ნახოთ რა რას გვიმზადებს დღევანდელი მატჩის დასკვნითი წუთები. აქ ფხაკაძე სამიას გაისვრის და გაისვრის ზუსტად 83-76 წუთი 10 წამი ისააკი ბურთით საკმაოდ პრესინგი აქვს ქუთაისელ და შესრულებით საბოლოოდ გზელიძე ჯარიმდება ეს მესამე გუნდური ჯარიმა იყო ქუთაისლებისთვის და ასევე მესამე იყო თვითონ კალათბურთელისთვისაც 4-3-ზე ჯარიმები აბილოძე შემოიტანს ბურთს გვერდითი ხაზიდან. კიდევ ერთი ჯარიმა აქ, რომელიც ქუთაისლებმა აიღეს. მეოთხე გუნდური იყო ეს. და ბოუისთვის ეს იყო მეხუთე გუნდური. მან დაამთავრა შეგვიძლია ვთქვათ დღევანდელ შეხვედრაში ასპარეზობა 12 ქულით. დაგვემშვიდობა ბოუი დღევანდელ შეხვედრაში. აქ კიდევ ერთი ჯარიმა, გასაგები იყო ქუთაისლების ჩანაფიქრი და ტაქტიკა. აბუნაშვილი დაჯარიმდა ამ ეპიზოდში ის პარკერი დგას საჯარიმო ხაზზე, რომელსაც 3 ქულა აქვს დღევანდელ შეხვედრაში. პირველი ზუსტია 84-76 8 ქულას ვაობა მეორე ასევე ზუსტია 85-76 წუთი და 3 წამი აქ რეი ფარქვეშ რას მოიფიქრებს ხაკაძეს გადააწოდა კვლავ რეი ორიანზე წავიდა ქუთაისი საბოლოოდ რაც ამათ შედეგი ვერ მოიტანა აა კიდევ ერთი ჯარიმა, რეი ჯარიმდება. აა კლავ პარკერი დადგება საჯარიმო ხაზზე და შეგვიძლია ალბათ თქვათ, რომ თუ პარკერი ორივე საჯარიმო სროლას გამოიყენებს, ძალიან ახლოს იქნება ტიტები უკვე მატჩის გამარჯვებასთან. პირველი ზუსტია. 10 ქულა 46 წამით ადრე. სასწაულები ხდება, მაგრამ საკმაოდ რთული იქნება ქუთაისისთვის აქ რამე შეცვალოს. კიდევ ერთი ტაიმაუტი, რომელიც რა თქმა უნდა ქუთაისმა იყო მესამე რიგით. ნახოთ. მოახერხეს თუ არა კოტე ტუხუში და მისი ბიჭები
მოახდინონ სასწაული და შეცვალონ დღევანდელი მატჩის შედეგი. მე შეგახსენებთ, რომ ტიტების გენერალური სპონსორია კროკობეთი, მედია პარტნიორი კი არის კროკოჯი. დღევანდელი შეხვედრა არის საკმაოდ შედეგიანი, მაგრამ ქუთაის და ტიტებს შორის ყველაზე შედეგიანი შეხვედრა, რომელიც გამართულა აქამდე, იყო ქუთაისში 100-ით 93 აესეთი ანგარიშით დაამარცხა მაშინ იმერულმა კლუბმა ტიტები და ეს შედეგი არის ჯერჯერობით საუკეთესო შედეგიანობის ხრივ, რომელიც ამ გუნდების შეხვედრაში დაფიქსირებულა. დღეს ბუნებრივია მსგავს შედეგს ვერ ვიხილავთ, რადგან 46 წამით ადრე მატჩის დამთავრებამდე 97-76 ანგარიში. რუნდებით 46 წამი, როგორც უკვე აღნიშნეთ, ხაკაძე შემოიტანს ბურთს თამაში. კორსანტია ბურთით. ვალიშვილი დაცვაში კარგად თამაშობენ აქ ტიტების გადაგურთელები, კერძოდ ბიკაია იყო, აბაბილოზე იყო უკაცრავად ეს მოთამაშე. ისააკი კიდევ ერთი ჯარიმა, ვალიშვილი და ჯარიმდება ამ შემთხვევაში და ისააკი დადგება საჯარიმო ხაზზე, რომელსაც უკვე 24 ქულა აქვს ჩაგდებული. პირველი ზუსტია 88-76. ნუ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს გამარჯვება ალბათ. 89-76. დარჩენილი ალბათ მატჩის საბოლოო ანგარიშის დაფიქსირება ფხაკაძე გრძელიძე. სამიანი არ ვარდება. კორსანტია კიდევ ერთი სამიანი, რომელიც არ ვარდება, მაგრამ ქუთაისი შეასრულებს სამ საჯარიმო სროლას. კორსანტია საჯარიმო ხაზზე. პირველი არაზუსტია. მეორე ზუსტია 90-77 ტიტების სასარგებლოდ. არ ვარდება მესამე დვალიშვილი ხსნის ბურთს, მაგრამ ტიტები კარგად თამაშობს დაცვაში. აქ შეცდომა, კორსამ ჩატენა 89-79 ანგარიში და არა 90-ით ტაბლოზე, როგორც ჩანს, და იყო ტექნიკური შეცდომა. აქ კიდევ ერთი ჯარიმა. ექვსი მთელი ექვსი წამი შეხვედრის დამთავრებამდე 89-79 ანგარიში და ბაბილოძე შეასრულებს ორ საჯარიმო სროლას. პირველი ზუსტია 90-79. მეორე ზუსტია 91-79. ნახოთ ქუთაისი შეუტევს თუ უბრალოდ გაიყვანენ დროს. 5 წამი. ნუ სავარაუდოდ აღარ ისრიან ქუთაისელი კალათბურთელები. კი ბატონო, დასრულდა დღევანდელი ძალიან საინტერესო, ძალიან დრამატული შეხვედრა 91-79. ეს არის მატჩის საბოლოო ანგარიში. მე ულოცავ საკალათბურთო კლუბ ტიტებს ამ მნიშვნელოვან და ბრწყინვალე გამარჯვებას და ქუთაისს უსურვებ წარმატებას მომდევნო შეხვედრებში, რომელსაც ყავთ საკმაოდ ძლიერი და კარგი გუნდი. მე დროებით გემშვიდობებით, მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, ნახვამდის.